Tavrundi reklamis şemdek şegaxsin otomatershia 4 elementi da ჩვენი სტუმრები მანამდე გეტყვით რომ ის ვისაუბრებთ ძალიან რთულ საკითხზე, ძალიან პრობლემურ საკითხზე. დაახლოებით 75000-მდე ოჯახმა საქართველოში უკვე დაკარგა საცხოვრებელი და 25000 ემუქრება ეს საფრთხე. Საუბარი არის იპოთეკებზე, ბანკებში ბინების ჩადებაზე და მეორე ამ ბინების დაკარგვაზე და 1000 უბედურებაზე, რომელიც ამ პროცესს მოყვება. შეიძლება გავარკვიოთ ამ პრობლემის სათავე, გადაწყვეტის გზები და ასე შემდეგ. წესით დაგვიდა პარლამენტ და ქართული ოცნება რომ ამ პრობლემას რაღაცნაირად მაინც მიხედავდა, მაგრამ ესეც ჭიანურდება. ეს პროცესი და მოკლედ ამ პრობლემის გადაწყვეტას არ უჩანს ბოლოს სამწუხაროდ. Დღეს ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებთ. Ეს ახოსანაია პრობლემა ამის ახედი ქვეყანაში და მეორე დანარჩენ. Იპოთეკი დაზარალებულთა საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელი ბატონი გია მიქაველიძე, სოციალური პროგრამებისა და განვითარების ცენტრის თავმჯდომარე სოფო ბეროშვილი, ახალგაზრდა ფინანსთა და ბიზნესმენთა ასოციაციის პრეზიდენტი ნოდარ ჭიჭინაძე, საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელი გიორგი კეპულაძე. Მოდი, მე ვიცი რომ ბატონ გიას დაკარგული აქვს ბინა, ხო? აი ამ მოდი თქვენი დავიწყოთ, როგორ მოხდა ეს ამბავი, შეგვიძლია უკვე თქვენი ისტორია. Ძე დროში რო ჩავედი, მოგესალმებით. Მქონდა ბიზნესი, ბიზნესის განვითარების მიზნით შემოთავაზეს პარტნიორებმა ამეღო კრედიტი. ეს რომელი წელია? 2005. ამეღო კრედიტი საქართველოს ბანკიდან, ну, იქ მესვეურე ვიყავდათ და დახმარება შემოთავაზეს. ამ დროს მე დიდ სირთულეს არ ხედავდი, იმიტომ რომ ჩემი ბინა ის საცხოვრებელი, სადაც მე ცხოვრობდი, იმ კრედიტს და 4-მდესაც ყოფნიდა, მაგრამ შემოთავაზეს, რომ აი ჩვენ როგორც თანამონაწილეები ჩვენ ბინებსაც ჩავდებთ ამ კრედიტში. იქ გასაუბრება მოხდა ბანკმა, რა თქმა უნდა, თანხმობა მოგცა და ნახეს მარტო ჩემი ბინა, არ ვიცი რატომ, არა, მაშინ მე იმდენად გარკვეული გათვითცნობიერებული არ ვიყავი და ნდობის ფაქტორი ადამიანებისადმი სამწუხაროდ ეხაც არ დამიკარგია, მაშინაც ესევე ვიყავი, რამაც დამღუპა და მოგცეს კრედიტი პირველი ტრანში როცა გამოვიტანე და უკვე პარტნიორთან თურქეთში მოლაპარაკებული ვიყავი რომ უნდა მასალა შემოგვეტანა, იმიტომ რომ დიდი ობიექტი ქონდა გასაკეთებელი, $25,000 მაგივრად რო გამოწერე ჩეკი, მომცეს 8500 ნაკლები. Რომ მოვიკითხე მეთქი რა შეასაქმე, ну იმ წუთშივე გადავიმსამართ მოლარე კრედიტ ოფიცერთან, კრედიტ ოფიცერმა მითხრა რომ ჩვენ მოხსენით ერთ-ერთი ბინა რომელიც ჩადებული არის, ის იყო გაპრობლემებული. ჩვენ მოხსენით იმის თანხა და ეხლა არ ყიეთ თქვენს პარტნიორთან ეს საკითხი. Ანუ ხელშეკრულებაში არანაირი ის არისო იმ თავიდან რომ მე ბიზნეს სესხიდან უნდა გადამეხადა იმ ვაი პარტნიორის ბინის თანხა ეს ერთი და მეორეც კიდე, ну, არც კი ვიყავი გაფრთხილებული. ამ საკითხზე აღიძრა საქმე სისხლის სამართლის საქმეთა აღლუტების მოხრით იმ პირის მიმართ, მაგრამ ვინაიდან არაფერი არ აქვს, გაუმძიებელ პირდაპირ მითხრა, დავიჭერ, მაგრამ რა შემდგომ. ასე რომ გიორგი როსტიაშვილი შემდგომ ციხეში მოხვდა სუსხვა მოხლით, თურმე ეს პირველი და უკანასკნელი არა ყოფილა. დიახ, დიახ. ხო. და რა წამს ეს გიორგი როსტიაშვილი დაიჭირეს, იმ წუთშივე ბანკმა დაიწყო პრობლემაზე საუბარი და მოშორება მოინდომეს ამ ჩემი კრედიტის და ამიძახეს, ну, ამ პროცესში, იმიტომ რომ საქონელმართვა იმის ხელში იყო, მოხდა რაღაც შეჩერება, ამ დროს 1/4 თანხის უკვე დაფარული მქონდა, ანუ $25,000 უკვე შეტანილი მქონდა მეორე ტრანში გამოტანილი და პრობლემა არ მქონია არანაირი, 2225 ლარს ყოველ თვეში წუთი წუთში ვიხდიდი. Макро პერიოდში მე ბათუმში ვიყავი, სხვა ბიზნეს ვიწყებდი, ჩამოვედი სასტრაფოდ რაღაცა და უკვე დაიწყო ბანკმა იმ წუთშივე დაიწყო ქმედება, რა წამს ეს გიორგი როსტიაშვილი დაიჭირეს, რომ თქვენი სესხი გაპრობლემებულია და გადაცილება მქონდა მხოლოდ 1 თვე მაგ პერიოდში. Და აი გადის აუქციონზე, всё, აი გამოწერილია უკვე საბუთები, ყველაფერი, ну, გასაგებიც არის. მე უთხარი რომ მეთქი დაუშვათ 1 ბინა. ჩემი ბინა კუთვნილი რაც არის ის რომ დარჩეს და ეს ორი ბინა გაიტანეთ, გაყიდეთ და მომეცით იმის საშუალება რომ გადავიტანო ეს კრედიტი და გადავანაწილო და გავაგზელო გადახდა. ვინაიდან უკვე 1/9 თითქმის გადახდილი მაქვს, ესე იგი $22,500 გარჩებოდა კლიანი ამ 50000-იან თავის დანამატიანად. არავითარ შემთხვევაში ეს საპრობლემო განყოფილება მაშინ თავისუფლების მოედანზე იქ ერთ-ერთ ორგოში ბინაში ქონდა თიქ ოფისი
Da miyevdi tuara im uprosi ar mahsus ragvari ko gadmo miqara es sabutebi ay eso uqe sasamartloshi midis es sakitkhio ro gavide saukcionze gaiqidoso da tuara da egre es sitqa da sakmese gadmo mido da ay ak va kerzo mevakhsheze gadaitane kerzo ipotekari arasodes ese ar gagi problemebso chveno sva struktura vart. Ну, გამიგეთ ახლა მე ცხოვრებაში შეხება არ ამქონია მანამდე მივხიმსა 55 წლის ავარ მაქს აკითხებთან და ხო იცით მაგდროს ვაი ოჯახი ანუ ყველაფერი გაგ და უცებ აბსოლუტურად არაფერი აღარ ხდება. Და ვაის მომენტმა იმუშავა და ნუ იმ წუთშივე აი მონხაზული რომელიც იყო ნომრები დავიწყე რეკვა. Იქვე იმ ოფისიდან. Ну, იქ ჩემ ბინაზე ატყდა აყალმაყალი ერთი ამბავი. Ну, საკმაოდ ისეთი ბინა, ხა ბაბუა ჩემს აშენებული ვერაზე, 4 ოთახიანი და ну, იქ თელი ომები ამ კერძო მევახშეების და ამ საშუამავლო ფირმების და ისა და მოხდა ისე, ну, გადავიტანე. გადავიტანე, გამოჩდგა ერთ-ერთი რომელმაც გამოიმარჯვა ტენდერში, ასე ვთქვათ, мама ჩემი სტუდენტის შვილი ყოფილი. О, და ბადონო გია თქვენ არ ინერვიულოთ ეს ბინა 10 მაგდენს დაიტევს $22,500 რა არის და არ ინერვიულოთ ჩვენ ყველაფერს მოვაგვარეთ გადის ერთი თვე ურეკა მეთქი რა შვებით აგვარებს საკითხს თქვენ რატო ნერვიულობთ ჩვენ არ გაწუხებდა თქვენ რატო წუხდებით და დაიწყო მე უცებ ერთი კვირის მე მე კამერო და თურმე როგორც მე გავიგე უკვე გავთიცნობი ამას ეძახიან პირამიდას ეს არამზადები და მირეკავენ და სასტრაფოთო ერთს აი ბავშვის ოპერაცია აქვს გასაკეთებელი $10,000 ჭირდება. Ну, მეუთხარი იმ წუთისთვის რაც მქონდა ბიზნესი იქ მაღაზია რაღაცა და კი ბატონო მეუთხარი მანქანა მყავდა საკმაოდ ძვირადღირებული და აი არ არის ხა ბავშვზე როცა ადამიანი გელაპარაკება უსისხლო უნდა იყოს რომ გადამეკეთა მე თან შვილიშვილი ახალი შეძენი მყავდა. Მეთქი კი არ არის პრობლემა. Arao ekhla manamis gaiqideba o manamesao manamisao da me utkhad chadet is magazia kho kho gaqt es mekhanizmebi ara arao chven uqavso 10000 aqso pirovneboso da ubrolt amovanatsvlebto am tankhaso ra anu im kreditors gavistumreb da akhas da ek arafer protsedura ar mozan kheli moazer da nu mets es sastrapot miwirbine kheli mouzero arika bavshi da daulotse gza imas da turme uge piramidis pirveli safekhuri gaviare mag dros ის 10000 უცებ გახდა თურმე $14,000 და ხელშეკრულებები თუნდაც იგივე ბანკს ხო დაუშვათ აი ბანკის თემას რო დაუბრუნდი მაგათი გამიგძელი საუბარი. ვაი 7 ფურცელზე ისე წერია ეს დაუშვათ ის ხელშეკრულებები ის რავალდებულება რა ისა რა ესა რომ აი იურისტსაც კი უჭირს შემდგომ აი ხო ჯგუფები და მთელი ისინი შედებოდნენ ну ай პირდაპირ შემეკითხე რომ შენ ბანკმა არ გაგაფრთხილაო რომ ესეთი რაღაცა ხდება ის 8500 იჭრებაო არა ბატონო აბა ნა მანახე ხელშეკრულება აქაც იქაც არ სად არაფერი ნახსენები და ვერ გაიგებ თავი და ბოლო სად რა უწერიათ ხო შეიძლება ამის გამარტივი ну კარგი ეს ამაო და ესე მოხდია და ბოლოს კი ну ბძოლები სასამართლოები ну прокуратура ისე ამაზრზენად იქცეოდა ჩემს უკან ოჯახი რო არ ყოფილიყო ეხლა ყოფილი სამხედრო ნამდვილად მოვკლავდი იმ ქალს რა ნამდვილად მოვკლავდი უკვე იქამდე ვიყავ იმის რა ხალი ანუ პროკურატურის გამოძიება პროკურატურის წარმო პროკურორი ვინც იყო იმ დროს ჩვენი რაიონის ეხლა გა ბატონო მთავარ პროკურატურაში დახლთა ჯგუფს განაგებს და რო დაუკავშირდი ბოლოს ტელეფონით რო რატო შეწყვიტეთ საქმე გამოძიება როგორ გახდა $22,500, $20,000 გამაგებინეთ, მეუთხარი, კაცო, გამოძიებელი 22 წლის ბიჭი თუ 25 წლის ბიჭი მიზის დიღმელაშვილი და მეოვნება. წადი, ახლა იმათ მოელაპარაკე, მეუთხარი, მე შემოტანილმა განცხადება თაღლითობაზე და შენ, მეუთხარი, გამოძიებელი მაგზავნი თაღლითებთან მოსალაპარაკებლად. ახლა ცოტა ისე რო იყოს, ქუჩა რო იყოს, ხანაერთ ეტყოდი ადამიანი, ხო? Ну, თქვენ სასამართლო კონდათ ბანკთან თუ იმ არა, იმ კრედიტორ მევახშეებთან, კი. ის მევახშეები ოფიციალური სტრუქტურა იყო? ერთ-ერთი, ერთი კერძო პირია, ერთ-ერთი დარეგისტრირებული ახლა უკვე. დარეგისტრირებულები არიან. საშ მაბატონს. აი, როგორ ხდება? აი, იცით როგორ ხდება? იკრიბება რაღაც ადამიანების ჯგუფი. ოფიციალურად დარეგისტრირებულები არსა და არ არიან ამ კერძო იპოთეკარების ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის ჩრდილოვანი სეგმენტი. მე ესე უწოდებ პირადად ამას, იმიტომ რომ იკრიბებიან ადამიანები და მათ ყავთ შუამავალი, ასე ვთქვათ. ეს შუამავალი იღებს თანხის 10-დან 5%-ამდე მარტო იმაში, რომ აცნობს ადამიანს, ვისაც ჭირდება ფული, იმ ადამიანს, ვისაც აქვს ეს ფული. და ეს
გასავალი ანუ სესხის ხარჯი არსად არ ფიქსირდება. შესაბამისად არის ბეგრება და შესაბამისად ეს არის უბრალოდ ჩრდილში მოქცეული. Და ეს ადამიანი გადასახადების გადამხდელებიც არ არის. რა თქმა უნდა, არ არიან, იმიტომ რომ არსად არ არიან დაფიქსირებულები. არც იმ პროცენტიდან შემოსავლიდან არ არის. სახელმწიფო და ფინანსთა სამინისტრომ არ იცის? ჩვენ ვიცით და მაგალითად. იცით რა არის? ამ ადამიანი, ეს ადამიანები ძალიან მარტივად შეიძლება აღმოაჩინო და ძალიან მარტივად შეიძლება იპოვო იგივე ნოტარიუსებიდან, სადაც ეს ხელშეკრულებები იდება. იმიტომ რომ ნოტარიუსები ეს კერძო იპოთეკარები, ანუ გამსესხებელი თანხის შუამავლები, კერძო არბიტრაჟები არიან წლების განმავლობაში ერთად მოქმედი გუნდი. ინფრასტრუქტურა მთელი. კი, რომელიც არც არა რომ მიუდგე. იურიდიულად კი არის, რა თქმა უნდა, გზა, იმიტომ რომ ეს სასამართლო რომ მიუდგეს იურიდიულად ამის რამეს. აი გეუბნებით ორი წელიწადი ვებძოლე სასამართლოს. ინფრასტრუქტურა რომ გამართულია კანონების გვერდით მოვლიდა უკან დამოუკიდებლად. ელემენტარულად ეს ადამიანები წლების განმავლობაში რომ იღებენ თანხას, ამის დაფიქსირება თავისუფლად შეიძლება ელემენტარულად პატარა გამოძიება რომ ჩატარდეს. მე მოახერხე ელემენტარულად ასეთი გამოძიების ჩატარება, აიღეთ სიტყვა და საქმე გაზეთი. იქ არის მოცემული მთელი ამ ადამიანების ტელეფონის ნომრები და არის ყველა აბსოლუტურად შუამავალი და დაურეკონ და კითხონ რომ აი მე მაგალითად მინდა რაღაც თანხის აღება. იქ წერია განცხადებაში რომ დაგეხმარებით სესხის ბოლომდე მოყვებით და ასე შემდეგ. კი, ექსპერიმენტი თუ არ ჩაატარე ფაქტობრივად ჩატარებული იყო ეგეთი ექსპერიმენტი. კი ბატონო, კი და წარმატებულია. მაგრამ მე მქონდა რაღაც მეგობრები ჩემიც რაღაცა ეს მსგავს პრობლემებთან რაღაც პრობლემების შეხვდა და მე რო გამოვიდი მას ვქენით, იმას ვქენით, იმას ვქენით, მივედით ბოლო-ბოლო რომ ეს მევახშეები იყვნენ ძალოვნებთან. კი ბატონო. შეკრულები პირდაპირ ამბობ. მე უარესაც გეტყვით, უარესაც გეტყვით. და ისინი ძალიან პატრონობდნენ და ძალიან ბევრ პრობლემას უხსნიდნენ. ბიზნეს კრედიტები აქვთ აღებული ბანკებიდან და იმ ფულს ავახშებენ, ასე რომ ვთქვათ. რა თქმა უნდა, და სესხებას აკეთებს. კი ბატონო. როგორ აი ეს არის ერთი ვთქვათ კონკრეტული ისტორია, მაგრამ ვიყადრე არა თეორიული ბიზნესი. მე ვიცი ძალიან ბევრი ისტორია, ყველა მაგალითად. 100000 კაც, 100000 ოჯახს აქვს ეს პრობლემა, ანუ საქართველოს პატარა ისედაც 100000 ოჯახი ნიშნავს რაღაც მე მგონი 9 მილიონამდე ადის მოსახლეობის, ხო? უკეთესად ჩაგეჭრებით თუ შეიძლება ოფიციალური მონაცემებით, რაც ჩემო ორგანიზაციამ საჯარო რეესტრიდან გამოითხოვა, მიმდინარე იპოთეკით დატვირთული უძრავი ქონების რიცხვი არის 112000-ზე მეტი. ეს არის ოფიციალური რიცხვი და იქიდან უკვე რამდენი პრობლემდება და 115 უკვე 1000 უკვე დაკარგული. კი, მაგრამ ეს არ არის ოფიციალური მონაცემები. შეიძლება უფრო მეტი იყოს, შეიძლება უფრო ნაკლები, იმიტომ რომ იმ ადგილობრივ თვითმართველობებს, ვისაც წლების განმავლობაში კანონით ავალიათ, რომ თავის, ასე ვთქვათ, უბანში დაარეგისტრირონ უკვე ბინა დაკარგული ადამიანები, მათ რატომღაც არ არეგისტრირებენ. დღესდღეობით ის ბინა ჩემზეა ისე რეგისტრირებული. მე როგორც ვიცი, გიორგის პარტნიორებთან ერთად აქვს ორგანიზაცია შექმნილი, რომელიც ზრუნავს საბანკო განათლებაზე საზოგადოების. რაში მდგომარეობს ეს თქვენ როგორ უდგებით საზოგადოებას და იმის გავს შემთხვევებთან დაკავშირებით, რა შეგიძლიათ ურჩიოთ? ან კონკრეტულად გიას რა შეგიძლიათ უთხრათ ამ ამბავთან დაკავშირებით? ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, მე ვსალმებით თქვენს მაყურებელს. ბატონო, გიამ თავიდანვე ახსენა რამდენიმე თემა, რასაც აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება. ის რომ ის შედარებით ადვილად თქვათ ენდო ადამიანებს, რომლებიც შეიძლება მეგობრობდნენ კიდევაც მასთან და უწოდა მან პარტნიორებს. დიახ, ბიზნეს პარტნიორებს. ენდო. ასევე ის რომ ვთქვათ რაღაცა უცებ მივედი ახსენეთ ბატონ გია და მოაწერეთ ხელი. ჩვენ გვინდა ურჩიოთ ვთქვათ არ ბატონ გიას არა ამ შემთხვევაში რამდენადაც ვთქვათ ხო მომხარებელს, ბანკების მომხარებელს, თუნდაც იმას ვინც იღებს ნებისმიერ სესხს. ეს ფორმდება ორმხრივი ხელშეკრულება, რომელსაც ერთი მხრიდან აწერს მომხარებელი ხელი, ანუ სესხებელი, მეორე მხრიდან კი გამსესხებელი იქნება ეს ბანკი, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია თუ კერძო მევახშე. კერძო მევახშეები ვახსენეთ, გასაგებია რომ შეიძლება მათი ნაწილი, არ ვიცით, აღლი თურქმედებებსაც შეადიოდეს, თუმცა ეს არ იკრძალება კანონით ფულის გასესხება, ეს იდება ორმხრივი ხელშეკრულება, რომლის ნოტარიუსთან გაფორმება ამ წლამდე 2014 წლის 1 მარტიდან შევიდა ცვლილება კანონში. როდესაც ეს ხელშეკრულება აუცილებლად უნდა გაფორმდეს ნოტარიუსთან. ეს რამდენად მოაგვარებს პრობლემას ცალკე საკითხი, თუმცა აქამდე ნოტარიუსთანაც კი არ ფორმდებოდა ხშირად, ორმხრივი ხელშეკრულება იდებოდა და ჩვენ გვინდა სწორედ საფუძველი, ანუ რა თქმა უნდა კანონიერ საფუძველი აქვს ამ ხელშეკრულების ძალიან მარტივად, ფაქტობრივად კაბალური პიროდები. ეს დაფიქსირდება.
ეს დაფიქსირდება ნოტარიუსთან, თუმცა კლიენტი შეიძლება გიას მსგავს შემთხვევებში უკვე ხელმოსაკიდი რამე ოფიციალური დოკუმენტი ორ ადამიანს შორის გაფორმდება ხელშეკრულება, არამედ უნდა გაფორმდეს ნოტარიუს. შეიძლება განსაკუთრებული ცვლილება ამან არ გამოიწვიოს, თუმცა კიდევ ერთი თქვა რაღაცა ეტაპი იქნება გასალვერი, როცა მეტად უნდა დაფიქრდეს სესხებელი თუ ვისგან სესხულობს თანხას და როგორ და რაპირობებით. ამიტომ ჩვენ გვინდა მომხარებლებს სწორედ ეს ვასწავლოთ, რომ მათ აუცილებლად უნდა წაიკითხონ ხელშეკრულება. ასე ადვილად და სიტყვით მე უცებ არ მომიწერია, მაგრამ ვერც თავი გავიგე, ვერც ბოლო და ვერც იურისტმა ვერ გაიგო. მაშინ უნდა გავაცნოთ იურისტებს, იმიტომ რომ მით უმეტეს როცა ძალიან დიდი თანხა. ხელშეკრულების ფორმა უნდა დაიხვეწოს. გამიგეთ სწორედ. რა თქმა უნდა, ხელშეკრულების ფორმა ადამიანი მიდიხარ და რვაგვერდიანი რაღაცა ნაწერი გიდებს, რომელსაც ვერც თავს გავუგებ, ვერც ბოლოს. ეს ელემენტალური ადამიანის შეურაცხყოფა არის რა. არა, მეშნის სასაქმეოა. კიდე ის რომ გიორგი რაზაც ბოდიში ჩაგეჭრები, დავაკონკრეტებ რაზეც საუბრობდა იმ საკანონმდებლო ცვლილებებზე, რომელიც ახლა შევიდა, ასე ვთქვათ, აღსრულების შესახებ და აუცილებელი რომ არის ნოტარიუსთან გაფორმება. იქ არაფერი არ არის ნახსენების შუამავლებზე, ისევ რჩება ჩრდილოვან სეგმენტში და პლუს ამას იმ ადამიანებს, ვისაც უკვე დადებული აქვს ეს ხელშეკრულება და მე როგორც უკვე ვახსენე 132000-ზე მეტი უძრავი ქონება არის იპოთეკი და ეს მათ არ ეხებათ, ვისაც უკვე დადებული აქვს ხელშეკრულება, ეს არეგულირებს შემდეგში, ვინც გააფორმებს ამ ხელშეკრულებას. აღსანიშნავია ისიც, რომ ანუ მე ვთქვი, რომ ეს არ არის, ვთქვათ, კანონმდებლობით აკრძალული, აუცილებლად კარგად უნდა დაფიქრდეს ადამიანი და რატომ მიმართავენ, ვთქვათ, კერძო მევახშეებს, იგივე ბატონ გიას შემთხვევა იყო, როდესაც ვთქვათ, უკვე ბანკი აღარ გასცემს დამატების ცესკს, აღარ ახდენს, ვთქვათ, ცესკის რესტრუქტურიზაციას, როდესაც პრობლემური არის უკვე კლიენტი ბანკისთვის, შესაბამისად ადამიანი მაშინ, როდესაც ძალიან სჭირდება ფული და ძალიან ხშირად პრობლემდება არა დიდი სესხები და თქვათ არა თქვათ როცა ბინა ან უძრავი ქონება იპოთეკი დატვირთული, არამედ ძალიან პატარა სესხები პრობლემდება ძალიან ხშირად, რომელსაც არანაირი უზრუნველყოფა თქვათ რაღაცა დამატებითი არ ახლავს. სწორედ ამიტომ ვამბობ ჩვენ, რომ ამიტომ მიმართავენ თქვათ კერძო მევახშეებს ადამიანები, როდესაც ბანკი ხედავს, რომ ეს არის პრობლემური კლიენტი, რომელიც სავარაუდოდ ვერ შეძლებს იმ თანხის დაფარვას, რა თანხაც არ უნდა იყოს ეს, იმიტომ რომ ბანკი უფრო მეტად სწავლობს კლიენტის შესაძლებლობებს ვიდრე კერძო მევახშე, შესაძლოა ბანკი უფრო რთულად გასცემს ამ სესხს. და მე მინდა ვურჩიო მომხარებლებს, რომ თუ თქვათ აი რაღაცა 3-4 მცდელობა ქონდათ მივინენ ბანკში და მათ არაძლევენ სესხებს, მაშინ ჯობია საერთოდ არ აიღონ ასეთმა ადამიანებმა სესხი, რადგანაც აუცილებლად გაუპრობლემდებათ, იმიტომ ბანკის ინტერესია გასცეს ეს სესხი და თუ არ გასცემს, ესე იგი თვითონ კლიენტში შეიძლება იყოს პრობლემა. ერთი რაღაცა მინდა ვიკითხო, რომელიც სულ მაინტერესებდა, თქვენ რაღაცა თქვენ გამოცდილი, თქვენ კომპეტენტური, თქვენ საღად პროფესიონალი. ბატონ გიას კერძო შემთხვევა ვიგოთ, აქ არაჩვეულებრივი ბინა 4-ხიანი ვერაზე. ბანკის გასასტუმრებელი დარჩა 25000, ხო? ანუ 25000 რომ გადაგეხადა თქვენ იმ ბინას დაიხსნით. ჩემსაც და იმ ორ ბინასაც იმ. მაგრამ თქვენ ეს იმიტომ არ ქენით, რომ თქვენ კიდე ფული გინდოდათ, რომ ბიზნესი გაგეგზელებინათ. მე ვითხოვე რესტრუქტურიზაცია. თუ იმ მომენტში იყო ეს ვარიანტი. არა, რესტრუქტურიზაცია მე მიმდინარეობდა ჩემი საქმე, მაგრამ უნდა დამელაგებინა ვინ დაიხსნა. ანუ თქვენ რო ვიღაც მეგობრებისგან, პარტნიორებისგან 25000 გესესხათ ბანკში მიგეცათ. გამოგეტანა ბინა, ვთქვათ, ნახევარი მერე ეს ბინა დაგეშალათ, ერთი გაგეყიდა და უალოდ დარჩებოდი და ბინას დაგჭებოდი. კი ბატონო, მაგრამ ეხლა ერთ რამესაც გეტყვით, ერთი ნიუანსი რაც არ დამეკარგა. ხო, აი მაინტერესებს. ზუსტად მაგისტვის 3 დღე ვითხოვე, 3 დღის მერე მივედი და $37000 დამახვიდეს. გასაგები. ნუ და გიხოთ. ყველაზე კომპლექსი. მაგრამ გამოსავალი ხონდა. დრო ცოტა გვაქვს და თორე იმდენია სალაპარაკო ამ თემაზე. და მე რო ვიცი როგორც ვიცი, ძალიან ბევრ ქვეყანაში ცივილიზებულ ქვეყნებს რო ეძახით, აკრძალულია ეს კერძო მევახშეობა. ვწდები თუ მართლა ესე? ნუ გააჩნია ხა რა ფორმით შევხედავთ ამას და იურიდიულად როგორი ფორმით არსებობს ნამდვილად არ ვიცი, თუმცა არის ერთ-ერთი ასეთი ფაქტი, რომ მაგალითად 1982 წლამდე, 82 წლიდან უფრო სწორად ამერიკის შეერთებულ შტატებში ასე ვთქვათ დერეგულაციის პროცესი დაიწყო, რომელმაც 2008 წელს საკმაოდ ისეთი შედეგი მოიტანა, ნეგატიური, არამარტო ამერიკისთვის, ანუ გულისხმობ იმას, რომ მაგალითად 1982 წლამდე ამერიკის შეერთებულ შტატებში მხოლოდ ბანკებს ჰქონდა უფლება, რომ გაეცათ იპოთეკური კრედიტები, შემდგომ ეს შეზღუდვა თუ აკრძალვა ასე ვთქვათ მოიხსნა, იქაც გამოჩდენას ერთგვარი კერძო გამსესხებლებ, თუმცა იქ უფრო ორგანიზებული სახით, კომპანიების სახით, ანუ იყო სხვადასხვა ფორმები არსებობს ფინანსური ინსტიტუტების მოგეხსენებათ. და გარკვეული პარალელი რო გავავლოთ საქართველოსთან კრიზისამდელ პერიოდსა და შემდგომ პერიოდში, როდესაც კი ომს გულისხმობ, როდესაც რომლის შემდგომაც აი ამ პრობლემა უფრო მასობრივად იჩინა თავი და უფრო მეტი გაპრობლემებული სესხი კლიენტი მივიღეთ სახეზე, ხომ რეალურად? ანუ 2008 წლის შემდგომ, რაც
კლიენტების დიდმა ნაწილმა გაიფუჭა ურთიერთობები მათგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო ბანკთან. ფაქტობრივად ხელფეხი შეეკრა შემდგომი ურთიერთობის, ხო, ვეღარ აიღეს კრედიტები ბანკებისგან და დარჩათ რამდენიმე, მაქსიმუმ ორი ალტერნატიული გზა, მოგესწრებათ, ფინანსური ბაზარი საკმაოდ განუვითარებელია საქართველოში, ან დაბალ დონეზეა განვითარებული. დარჩა ორი გზა, მიკროსაფინანსოები და ასე ვთქვათ, წვრილი სესხებისთვის ერთის ხრივ კერძო მევახშეები და ლომბარდები. აი, დღევანდელი სტატისტიკით რომ გადავხედოთ, 2013 წლის უბრალოდ ბოლო მონაცემებით, მიკროსაფინანსოებში და ლომბარდებში საქართველოს მოსახლეობის ვალი, ასე ვთქვათ, უხეშად რო ვთქვათ, ჯამურად შეადგენს დაახლოებით მილიარდამდე ლარს. ანუ ეს უკვე ნათელ წარმოდგენას გვიქნის. აი, ბეჭდების ჩაბარებასაც გულის. კი ბატონო, ლომბარდებში დღეს 2013 წლის მონაცემებით 309 მილიონი ლარის სესხები აქვს აღებული ლომბარდებიდან. მოგესწრებათ, იქ რა განაკვეთებიც არის, ავტოსესხებზე შეიძლება 100%-იანი კრედიტებიც ხდება, ანუ ფაქტობრივად თანხას ესხულობდა ერთ წელიწადში მიგაქვს ორი იმდენი, ხო, უხეშად რო თქვა და მაყურებლისთვის გასაგებად. ეს ტენდენცია გაძლიერდა 2008 წლის შემდგომ. მიკროსაფინანსო ორგანიზაციები 2005 წელს შეიქმნა როგორც ასეთი იურიდიული ფორმა მათი და დღეს უკვე 600 მილიონი ლარი აქვს აკრედიტო პორტფელი, ანუ სადღაც 50 ჯერ გაიზარდა სექტორი და ეს ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი ფაქტორია ამის გახლავთ ის, რომ მათ გაუშტათ კლიენტების დიდი აუდიტორია და ამ აუდიტორიის უდიდესი ნაწილი არის სწორედ ისეთი იმსესხებელი, რომელმაც ბანკთან შემდგომი ურთიერთობის გაგრძელება ვეღარ მოახერხა, ანუ კრედიტი ვერ გადაიხადა, ჰქონდა მწვავედ პრობლემა, იძულებული გახდა რომ ეს პრობლემა გადაევადებინა, ასე ვთქვათ, თუმცა ამ გადავადების იქით იმალება უფრო დიდი პრობლემა, ანუ შეიძლება რაღაც ერთი წლით გადაავადო პრობლემა, სესხი აიღო სხვა ალტერნატიულ წყაროში ბანკების განგასხვავებით და შემდგომ ერთი წლის მერე არათუ დაძლევ ამ პრობლემას, არამედ უფრო ღრმად ჩაეფლობი ამ პრობლემაში. ეს არის ჩემი აზრით. რა მაინტერესებს სახელმწიფოს ჩართულობა თუ არის საერთოდ რაიმე სახის, რაიმე დონეზე? მე ვიცი, რომ ინიციატივა იყო იუსტიციის სამინისტროსი, რომ უნდა გაყიდულიყო ჯერ ქონება, მაგალითად, როდესაც მე ჩადებული მაქვს ჩემი რაღაცა უძრავი ქონება, უნდა გაყიდულიყო, დაფარულიყო ის სესხი თუ ვერ იხდიდა მომხმარებელი და რაც დარჩებოდა, თუ რაიმე დარჩებოდა, უნდა გადაცემოდა ამ სესხებელს. მაგრამ ეს დაიბლოკა თუ რა მოხდა, აქ ცვლილება ეს ერთხმა. აღსრულება ხდება ძირითადად იმ თანხით, უძრავი ქონების, რა თანხის მოთხოვნაც არის გამსესხებლისგან, ანუ ბინა თუ არის ბევრად უფრო მეტი ღირებულების, მე ვითხოვ ამ თანხას. შესაბამისად შემდეგ ხდება ამ ქონების შეფასება და აუქციონზე გატანა. მაგრამ არის პირველადი აუქციონი, მეორადი აუქციონი და ძირითადად თანხა იყიდება მხოლოდ იმ თანხაში, რა თანხაც არის მოთხოვნილი და ძირითადად ყიდულობს იგივე ორგანიზაცია ან პიროვნება, ვინც ითხოვს ამ თანხას. იმიტომ რომ ჩვენ ხო არ გვაქვს განვითარებული ისეთი უძრავი ქონების ბაზარი, რომ აუქციონზე ასე ადვილად იყიდებოდეს სახლები, ხო? მითუმეტეს რაღაც ამ პრობლემა რო ახლავს. არის მარტივად ხელმისაწვდომი თუ ინტერნეტი შეძლია? ჩაძრო თვითონ მე რა? ეხა თქვენ რაღაც ახსენეთ უყური, მე ჩადებული მაქვს ბინა, ხო? დიახ. და შეფასებულია ბანკის მიერ 100,000-ად. დიახ. მე მაქვს აღებული კრედიტი 20,000. დიახ. აი წაიღე. ბანკი მთხოვს 100,000? არა, 20,000 თხოვს, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ 20,000-ზე მეტად გაიყიდო, კი. კი, მაგრამ ძირითადად არ იყიდება იმ თანხად, რომ ხურდა დაგიბრუნოს. ბანკი ითხოვს 20,000, ბინა შეფასებული 100,000. წაიღო ბინა, მე 80,000 მიბრუნებს ბანკი. ბანკი 100,000. ამ შემთხვევაში ბანკი გაძლევს საშუალებას, რომ შენ თვითონ გაყიდო ეს ბინა, თქვა ამის დროს. აი, ეს ხდება კი, ხდება ამ შემთხვევაში ბანკი ხდება რესტრუქტურიზაცია, თქვა ეს ხდება ფურცელზე, ბატონებო, მოდი თავს ნუ მოვიწყო. არ არსებობს ეგეთი რამ. აი მე მაქვს მაგალითი ბატონი გურამ გურამიშვილის 10000 დოლარი 10000 დოლარი ჰქონდა დარჩენილი, ვერ იპოვნა ფიზიკურად ის მევახშე, იმიტომ რომ პასპორტის მონაცემში გაგრა, ქალაქი გაგრა, ლენინის ქუჩა ნომერი 2 იყო ჩაწერილი, შუამავალს მივიდა და მიუტანა 10000 და იმ შუამავალმა უარი უთხრა, რომ როდის მე იმას ვნახავ პროცენტი რა გახდებაო? კი ბატონო, არ არის პრობლემაო და ზუსტად სამთვეში აღუსრულე სამსართულიანი სახლის ზემოვაკეში წაიყეს. კერძო მევახშეზე საუბრობ, ბატონო. ამ ბანკის შემთხვევაში. ბანკის შემთხვევას ეხლა მე მოგახსენებ. გუშინ წინ თუ 1-4 დღის უკან ვიყავით,
გამოსახლება იყო დიდი ხვეწნა მუდარის შედეგად შევაჭერეთ გამოსახლება. ჩვენ დავდივართ ეგეთ სიტუაციებში, თქვენ თობა არის ის არ ხართ გათვიწნობი ერებული. $6,000 მიქონდა 1500 კვადრატულ მეტრი მიწის ნაკვეთი გლდანის გადასახვევი თავი შენობა ნაგებობებით. Სადაც დაგირავებული იყო ერთი 7 ბინა იმ ნაკვეთში და იმათა წრიდეს უყველას. გამაგებინეთ რომელი კანონით? აქ კანონი არსებობს? Ay dres samsaadze çün vidivart kartuli otsnebis ofistan me da chemnaeri khalkhi ak ara sainciativo jgubse da tu ar miviget konkretuli pasxi im dapirebebze rats iqo da risi martla imedi mak imetoro me gauvali optimisti var samtsukharodan dobis faktori vera movishale egre var gazdili mashin uke davitsqeb sakmao zlie saprotesto aktsiebs baton sakhmtsipos ra sheulia khalkho Sopo ay şey abot xos zel vadiani kreditebis rame aks ay ra sheudzia tu survili ikreba ro ay mogekhmarot ki chven chema organizatsia moizia marto chven ar gvaqs es ipotekuri krizisi gadatanili da damdgari kveqanashi საქართველოს გარეთის მაგალითები, ევროპის მაგალითი, ვინ როგორ გაუმკლავდა, ასე ვთქვათ, ამ იპოთეკურ კრიზისს და ჩვენ შევიტანეთ პროექტი, შეთავაზება, ასე ვთქვათ, პარლამენტში შარშან ერთი წლის წინ ზუსტად მაისში, რომ განეხილათ ეს პროექტი და დაეწყოთ, ასე ვთქვათ, იმ ადამიანების დახმარება, ვისაც უკვე აქვს გაპრობლემებული ეს İpotekuri sesxi, ასე ვთქვათ, არ აქვს მნიშვნელობა. არ აქვს არაფერი, თუ უკვე დაკარგული. შეიძლება დაკარგულიც ჰქონდეს, ანუ ზოგადად უბინაოებს ეშველება რამე, მოდი ეს მაინტერესებს. უბინაოებს უსახკაროდ დარჩენილ ადამიანებს რომ დახმარებოდა მსგავსი პროექტი. ამას ქვია სოციალური იპოთეკა და განსხვავდება კომერციული იპოთეკისგან. ცოტა ვრცელი პროექტია, ასე ვთქვათ, მოკლედ მოგახსენებთ, სახელმწიფო სუბსიდირების ხარჯზე გარკვეულ ნაწილს ეხმარება, რომ იმ ადამიანებს, ვისაც ელემენტარული შემოსავალიც კი უფიქსირდება, ანუ ის ადამიანები, ვინც ასე ვთქვათ, ცხოვრობენ ქირით და აქვთ ის შემოსავალი, რომ გადაიხადონ ქირის ფული. სუბსიდირებით ეხმარება თვითონვე გრძელვადიან პერსპექტივაში შეიძინონ ეს სახლები. ჩვენ ასევე საქართველოს ვართ 2005 წლიდან სოციალურ ქარტიაზე ხელის მომწერი ქვეყანა, სადაც პირდაპირ არის ჩადებული უფლება საცხოვრისის შესახებ. ანუ უხეშად რომ ვთქვათ, საქართველოში ჩვენ არ უნდა ყავდეს ღიაცის ქვეშ ადამიანი. იქ არის გაწერილი კონკრეტულად რომ სახელმწიფო უნდა დაეხმაროს ასეთ ადამიანებს და ჩვენ გვაქვს რატიფიცირებული, ანუ ვალდებულებაში 2005 წლიდან აღებული რომ უსახკარო ადამიანები ქვეყანაში არ უნდა ყავდეს და სახელმწიფო უნდა ეხმარებოდეს მათ. რეალური სურათი რა არის? ეხმარება თუ არა? აი, რაიმე გაგეცეთ პასუხი. ეს მივდივართ პასუხის მისაღებად. ჯერჯერობით ჩვენ მივიღეთ ერთადერთი კანონპროექტი, რომელიც ასე ვთქვათ, მომავალში შეუმსუბუქებს მდგომარეობას, ვინც დადებს ამ იპოთეკის ხელშეკრულებას. მომავალში ვინც დადებს? შემსუბუქებაში შედის, რომ რეგულაციები ბევრად უფრო მკაცრი არის, ვიდრე იყო, მაგრამ ჩემი აზრით ეს არ არის საკმარისი. პლუს ამას კიდე რაც გიორგი მახსენა და აბსოლუტურად ვეთანხმები ჩვენ უნდა დავიწყოთ აუცილებლად მოსახლეობის ფინანსური განათლება, იმიტომ რომ ამ ადამიანები, ეს ადამიანები აღარ მოტყუდნენ ესე მარტივად. მათ ქონდათ ცოდნა იმის, როგორ მოტყუებს ის არ არის დამნაშავე. ვერ გავიგ, ესე იგი მე უნდა ვისწავლო რომ არ მომატყუონ და იმან არხეინად უნდა მომატყუო. რა გავისწავლო რომ პროპაგანდა მატყუო რა გახდება ეს? ხო, მე ეს აღმივდივარ. რა წყარონან უნდა მივაწოდოთ ეს? რა ხქია? საიდან აპირებ თქვენ? ინტერნეტის მხოლოდ საიტიდან თუ ადამიანის მისული არ ვიცი სად მოვა ესენი იმან მოთხოვს გაუშვას აუცილებლად ხდება არ ვიცი ფურცელი ან რამე ბროშურა რომელშიც ის იღებს აუცილებლად თავიდანვე ან ინფორმაციას აი როგორ აპირებთ თქვენ ინფორმაციას ჩვენ ვაპირებთ პირველი თქვათ ფინანსური განათლების კუთხით რაც უკვე დავიწყეთ ეს არის მედია სკოლა სადაც ჟურნალისტებს სვაძლევთ ეკონომიკურ და ფინანსურ განათლებას რომლებიც ეკონომიკურ თემებზე მუშაობენ ასევე ივნისიდან ამუშავდება ჩვენი საკონსულტაციო ცენტრი სადაც ადამიანებს შეიძლება მოსვლა და მიიღება კომპეტენტური კონსულტაციის საბანკო პროდუქტების, თქვათ, პრობლემებთან, პირობებთან დაკავშირებით, თუ ისინი ვერ გარკვევენან, მათ წარმოიქმნათ გარკვეული პრობლემა, თუმცა პირველ ეტაპზე ჩვენ მხოლოდ, თქვათ, საბანკო თემაზე ვიმუშავებთ, რადგანაც იგივე კერძო მევახშეები რეალურად არანაირი კანონმდებლობით არ რეგულირდება და არ არის აერონული ბანკი არ ერევა მათ საქმიანობას, შეიძლება ითქვას პირდაპირ შესაბამისად ჩვენი მთავარი, თქვათ, სამუშაო სფერო იქნება საბანკო პროდუქტების პირობები. იქნება თუ არა იქვე ინფორმაცია ანუ ზოგადი განათლებისთვის
რაც შეეხება კერძო მეუახლებს და მაცხმიანობას. ფიქრობთ რომ ვიმუშაოთ ამ მიმართულებითაც, რადგანაც ძალიან ბევრ ადამიანს სწორედ კერძო მეუახლებისგან შეიძლება წარმოიქმნა პრობლემა, რადგანაც შეიძლება მართლა თაღლითა ჯგუფთან გვაქვს საქმე, ბატონმა გიემ აღნიშნა რომ კი მე განათლებული ვარ, მე ვიცი, მაგრამ როდესაც მე განათლებული ვარ და ვიცი რომ რაღაცას თქვა ხელი არ უნდა მოაწერო, ან ის რომ თქვა თვეში 3 მეტი რომ წლიურ 12%-ზე მეტი გამოდის, საბოლოო ჯამ შეიძლება 3-12 ყურსატყუებდეს, მაგრამ რომ დავთვალოთ 3% ყოველთვიური გადასახადი გაზრდილებით მეტი გამოდის სიტყვაზე წლიურ 12-14%-ზე. ანუ ეს როცა ვიცი მე უკვე, მე გაცილებით გააზრებულად გადავდგამ ნაბიჯს, მით უმეტეს როდესაც საქმე ეხება თანხის მიღებას. ამიტომ ამ მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ, რომ აუცილებლად რა თქმა უნდა მომხმარებლების განათლება, თუმცა საალკე სასაუბრო თემა არის საკანონმდებლო ცვლილებები, რაზეც სოფომას ისაუბროდა და ბატონმა გიამაც რომ აუცილებელია რომ ხელისუფლება ჩაერეს. ეს Facebook-ზე მოგწერეს რაღაც და მინდა გითხრა ბანკების მხრიდანაც ძალიან ბევრია დარღვევები, მაგრამ ყურად არავინ იღებს ამას. თქვენ თუ სწავლობთ ბანკების დარგებს, რომელსაც მე გადაცემ საბანკო სექტორში იასწორეთ ეს ხდება. ბანკების მხრიდან დარგვევები. რა თქმა უნდა, საკონსულტაციო ცენტრში სწორედ საბანკო პრობლემებზე ვისაუბრეთ ჩვენ, თუ მოვლენ ადამიანები, რომლებიც კონკრეტულად მოგვიყვებიან ჩვენ ორგანიზაციას იმის შესახებ, რომ თქვა კონკრეტულმა ბანკმა დაარღვია მისი უფლებები, ხელშეკრულებაში რამე არასწორად ეწერა, ან თქვა საკრედიტო ოფიცერმა ან არასწორი ინფორმაცია მიეწოდა, ან სათანადო ინფორმაცია არ მიეწოდა. შევისწავლეთ აუცილებლად. კი ბატონო. როგორ ხდება ძალიან ცოტა. ჩვენ ახლა საუბრობთ მარტო ერთი მხარის პრობლემაზე, მაგრამ თუ არ არის არანაირი დარღვევა ბანკის მხრიდან, თქვა არ არის აფერისტობა, არაფერი. ბანკი აძლევს ადამიანს ფულს, რომელიც მე ვეღარ უბრუნებს ამ ფულს. ამ შემთხვევაში მე არის პრობლემები, ანუ ბანკს აგინებენ ასე შემდეგ. არ არის ახლა ბანკის უფლებებზე ხო უნდა ვისაუბროთ, ვინც გასცემს ამ ფულს. მარტო ერთი მხარე ხო არ არის. თუ იქ არ არის დარღვევა, რა თქმა უნდა, ბანკის მხრიდან. ასე ვისაუბროთ, რა იმდენად ბანკის უფლებებზე, არამედ ისევ რაღაც გასასხებლის, ნუ ამ შემთხვევაში. არ, კლიენტის მხრიდან ვისაუბრებ, ანუ ოქროს პრინციპია, არ უნდა ვინც ხარჯავს იმაზე მეც ვიდრე შემოსავალი აქვს, ადრე თუ გვიან დადგება, გაწყდება სადღაც ეს ჯაჭვი და გადაუხდელობის პრობლემის წინაშე, ხო? იგივე ცალკე ინდივიდის დონეზე და გნებავთ ისევ ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითს რო ავიღოთ, ეს პრობლემა იყო წლების განმავლობაში და ეს პრობლემა გაწყდა 2008 წელს, ხო? კი, გასაგებია, მაგრამ თუ ასე თქვა ლოკალიზებას მოახდენ და მასშტაბებს დავაპატარავებთ, იგივე პრინციპი არის. ბანკი არ მიცემს სესხლის ეს ადამიანს, რომელსაც არ აქვს გადახდის უნარიანობა, შეიძლება რაღაც ფორს მაჟორის გამო. ეს ომი არის, ოპოზიცია. კი ბატონო, მაგას გულისხმობ ზუსტად და ამერიკაში, როდესაც დადგა ესეთი სიტუაცია, სახელმწიფო ჩაერია თან ძალიან დიდი მასშტაბით, 73 მილიარდი დოლარი იქნა გამოყოფილი იმისთვის, რომ 9 მილიონ ბინათ მესაკუთრეს შეენარჩუნებინა საცხოვრებელი. იქ იყო სხვადასხვა მეთოდები, ასე ვთქვათ, იყო გარკვეული 20-დან 30%-ამდე ჩამოწერა ვალის, რა თქმა უნდა, არა ისე რომ ბანკების ფინანსური, კი, ბანკის ინტერესები აპრიორი უნდა ვთქვათ, რომ ვერ დაირღვევა. ჩვეულებრივი კომერციული ინსტიტუტია, ორიენტირებულია მოგებაზე და მე ამ შემთხვევაში დამცველად არ გამოვდივარ, მაგრამ ობიექტურად თუ ვიტყვით, ვერ დაავალდებულებ იმას, რომ აი ამას პრობლემა შეექმნა და ვсё, შენ დაივიწყებ ამან ბინა ჩადო, იპოთეკა, იპოთეკის ხელშეკრულება აქვს და არ ჩამოვარ, იმიტომ რომ იპოთეკა არის ერთ-ერთი საყრდენი ფინანსური შუამავლების, ხო? მას რისკები აქვს, რომელიც უნდა დააზღვიოს, რომ არ იყოს წამგებიანი, იმიტომ რომ თუ საბანკო სისტემა ჩამოიშალა, რამდენჯერად უფრო ცუდი შედეგების წინაშე დავდგებით, თუმცა ეს რისკის შეფასება ბანკის მხრიდან. საბანკო სისტემა ჩამოშლის იმ ხელა საპროცენტო განაკვეთია მაგაზეც მიდა რაღაცა თეორიული. ძალიან, ეს კიდე ძალიან საკეთ თემაა. ძალიან საკეთ თემაა. გაიგოფესები. ხო, სოფოს რაღაცა. შეიძლება წაგი რისკისთვის საკმაოდ დამატებით სარგებელს იღებენ ბანკები. ძალიან მოკლე წაგი კითხავთ, საუბრობდით ასე ვთქვათ მომხმარებლების ფინანსურ განათლებაზე და ჩვენ გვაქვს ესეთი ჩანაწერი, რომელიც დარწმუნებული ვარ ჩვენ მომაყურებელმა ძალიან ბევრმა არიცის საქართველოს სამოქალაქო კოდექსში, მუხლის 371 სამომხმარებლო კრედიტის შესახებ. სამომხმარებლო კრედიტის დროს კრედიტის მიმღებს შეუძლია უარი თქვას კრედიტის დაბრუნებაზე, თუ ამ კრედიტთან დაკავშირებული სასყიდლიანი ხელშეკრულებიდან გამომდინარე შესაძლებელი გამყიდველის მიმართ მას მიენიჭებდა თავისი ვალდებულების მიმართ უარის თქმის უფლებას. ანუ ეს რას ნიშნავს? მე ხას უსვებ სამომხმარებლო სესხზე, სესხს ეხება ეს მხოლოდ არაიპოთეკურს. ანუ მე
თუ რაღაცას ყიდულობ ბანკის დახმარებით და ამ პროდუქტის გამყიდველთან ეს დაგიტოვებთ ამას საჩუქრად, ამ მე მაგალითად ყიდულობ ბანკის დახმარებით ვიღაცისგან, ასე ვთქვათ, იგივე მაღაზიისგან ან არ აქვს მნიშვნელობა, სამომხმარებლო სესხით, რაღაცა პროდუქტს და მე ამ პროდუქტის ან მიღებაში, ან გამოყენებაში შემექნა პრობლემა, მე შემიძლია მიუმართო ბანკს და უარი ვთქვა ამ კრედიტის გადახდაზე. Ეს არის ძალიან მარტივი. ეს ჩვენი უფლებები მომხმარებლებმა ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ. არის თქვენ ტრენინგებში შესული? კრედიტის გადახდაზე თუ იმ კრედიტის დაბრუნებაზე? დაბრუნებაზე, რა თქმა უნდა. სანამ მე არ მივიღებ იმ პროდუქტს. ამოუწურავი თემა და ძალიან მიხარ შეგვიძლია ვისაუბროთ. ხალხს და რეკავენ და აინტერესებს ვისთან როგორ დაგიკავშირდეთ დახმარებისთვის. ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკები მდებარეობს ერეკლე ტატიშვილის ყოფილი ყაზბეგის ქუჩაზე, ვერაზე, სამ ნომერში, სადაც შეუძლიათ მობრძანდეთ, ასევე შეუძლიათ დაგვიკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე 2 240 254 და ჩვენი საკონსულტაციო ცენტრი თქვენს. კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლიათ დაგვიკავშირდეთ, შეგიძლიათ მოძებნოთ ასე თქვა ჩვენი კოორდინატები, ჩვენ ეს აქტიურ კონსულტაციებს ჯერჯერობით არ ვეწევით, მაგრამ უახლოეს მომავალში აუცილებლად დავიწყებთ. ჩემი ნომერი არის 598-32-90-90 და შემიძლია გაგიწიოთ კონსულტაცია. ამით დაინტერესებულ პირებს მიმართავ, ჩვენ აუცილებლად დაპოსტავთ გადაცემის შემდეგ Facebook გვერდზე ამ თითოეულ მონაცემს და შეიძლება გავავრცელოთ. მაგრამ საკმაოდ არაადეკვატურად ვაგზლებ ჩვენს შემდეგ ბლოკს, ანუ ამ ბლოკთან მიმართებაში გოთები არიან ჩვენი შემდეგი ბლოკის სტუმრები, 80-იანი წლების სუბკულტურის წარმომადგენლები, შევხვდეთ, გთხოვთ, ახლა გავიდეთ რეკლამაზე. დიდი მადლობა.